დავიწყოთ მაშინ, ხო? ესე იგი, ფაილს შევიდეთ და news, უბრალოდ news დავაჭერთ. ხო, გამოგვიგდებ საფ ფანჯარას. შეგვიძლია ვთქვა სახელი პროექტის, თავიდან დავარქვა ხოლმე, მაგრამ შეგვიძლია მერეც დავარქვა, რა მაგას არ მერეც გაგწევს მაგიშას, მაგრამ დავარქვა ვექტორ, თქვა ვექტორ 1. შემდეგი ველი არის პროფილი და ამის არჩევით თავიდანვე ილუსტრატორი რაღაცა იმებს preferences გიყენებს, ანუ პარამეტრებს იმის და მიხედვით, თქვა რა სივრცისთვის გვინდა ჩვენ ფაილი, ხო? თავიდან ვთქვა თუ პრინტი გვინდა, webi devices basic RGB, ამ შემთხვევაში ავარჩოთ basic RGB, ანუ მორგებული იქნება თქვა webisთვისაც და ანუ აპლიკაციისთვისაც და ეკრანისთვის, ხო? ესე იგი, ილუსტრატორის შემთხვევაში, როგორც თქვი, ხო, ზომას იმდენად მნიშვნელობა არ აქვს, მნიშვნელოვანია თქვა დოკუმენტის ფორმატი, ხო, წინასწარ ვიცი რა ჰორიზონტალური მინდა თუ ვერტიკალური. რა თქმა უნდა, თავიდანვე ზომა თუ ვიცი, ხო, ჯობია. საერთოდ რისთვის ვაკეთებ თავიდანვე? RGB არის, როგორც გითხარი, ფერების მოდული. ფერების მოდული. ვებისთვის არის RGB, კი. ეკრანი, ვები ხო ეკრანზე არის? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ფორმა ზომა უნდა იცოდე, რა თქმა უნდა, რა ზომის ფაილი უნდა შექმნა თავიდანვე ჯობია რომ იცოდე. ანუ ხათ მარბიცი და ანუ ვიცი რომ უნდა საერთოდ. აი ყველაზე ისეთი იმალური რა არის? ფორმატი? ვებისთვის ალბათ 1024? 1024 768-ზე ან 1280. ხო, ფოლოს ხო წერია, რაღაცა იმ most common რაიქა ყველაზე ის. ხო, most common minds ისეთი რაღაცა არის, რა უნდა იცოდე შენ minds ისთვის. ხო. კი, რა თქმა უნდა, კი. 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 არა, როგორც წესი თუ რესურსს აკეთებ, უნდა იცოდე, რომ ვაკეთებ ამას და ის როგორი იქნება, თქვათ და. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვით უბრალოდ ზოგადად ფაილს და მე რასაც ვიძახი, ეს არის, ანუ ჩვენაც ავარჩიეთ, ეს არის ფერების პროფილი. ანუ basic RGB არის ეკრანისთვის ყველა ვარიანტი. ანუ მე შემიძლია მე რო სმიქში გადავიყო, ანუ ფაილი, მაგრამ ჯობია თავიდანვე შევქნა ის ფაილი, რისაც გრაფიკსაც გამოვიყენებ. კი, რა თქმა უნდა. ანუ ეხა პრინტ როზერი არის სმიქს. აი დავაყენოთ პრინტზე და ნახოთ რა ხდება. აი ეგრევე შეიცვალა. აი პრინტზე რა დავაყენოთ. ხო. ანუ კი, საიზის ჩამომიყარა რაღაცა დიფოლტით რაც არის ზომები, ხო? ნუ ლეთერი, იმიტომ რომ დადგა ეგრე, იმიტომ რომ ამერიკულია. ეგეც შეგიძლია სეტინგებში შეცვალო, რომ როგორ გინდა რომ გამოგიჩნდეს რა. შეიძლება A4 დაჭდეს ეგრევე და ხო. მარა გარდა მაგისა, რას თავარია არის თვითონ აი advanced-ში რო შევალ, თვითონ აი ეს color mode არის მიგი. თუმცა მე შემიძლია, ანუ აქ კიდე ამის ჩამოშლის ვარიანტს ვაძლევს და მე შემიძლია რომ თქვა პროფილი ავიღო პრინტი, მაგრამ მე color mode ავარჩიო RGB და მე ხედავთ პროფილი უკვე შეიცვლება, თვითონ და აქ ძახილზე შეიძლება გაჩნდა. კი, მაგრამ ამიტომ ის ზედა არის ძალიან ზოგადი, ზოგადად მინდა ეხლა უბრალოდ basic RGB. და აი ესე ჩამ დანარჩენ სეტინგებს ესე დამიყენებს. მე შემიძლია basic RGB ავარჩიო, მაგრამ ფორმატი ავიღო A4 და მოდით ესე გავაკეთოთ, ხო? ეხა ესე იგი basic RGB და ფორმატი ავარჩიოთ A4. Number of artboards გვაქვს ესეთი პროფილის მერე, ესეთი ფუნქცია. Artboards ადრე ილუსტრატორს არ ქონდა, ილუსტრატორს ადრე ქონდა საერთოდ მარტო ერთი გვერდის შექმნის საშუალება, როგორც Photoshop-ს, განსხვავებით დასაკაბადონებელი პროგრამების გარემოში შეგიძლია თქვა, რამოდენიმე გვერდი ქონდეს ერთ ფაილში, თქვა წიქს როგორცა ვაკეთებ, შემიძლია ბევრი გვერდი მქონდეს. ილუსტრატორში იყო ყოველთვის ერთი ფაილი, მაგრამ უკვე მე მგონი ერთი წელიწადია თუ
ირჩება. მეტი დაამატეს artboard-ს ესეთი, ანუ შემიძლია ერთ დოკუმენტში მქონდეს სხვადასხვა გვერდები, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში მოდით იყოს ჯერ ერთი artboard-ი და მე ეს artboard-ი მე შემიძლია თვითონ დოკუმენტში დავამატო და გაჩვენებთ და ამიტომ ამ წუთას იყოს მხოლოდ ერთი. ზომა მოდით პოინტები დაგვაგნებს ჩვენ და ავიღოთ მილიმეტრები, იმიტომ რომ ჩვენ მილიმეტრებში ან სანტიმეტრებში ვართ უფრო მიჩვეულები და მოდით ავიღოთ მილიმეტრებში ზომა. Bleed რაც შემდეგ მოყვება, ეგ როგორც წესი ჩვენ როდესაც ვაკეთებთ ვებისთვის ან აპლიკაციას, bleed არ გჭირდება. Bleed არის საჭირო ისევ და ისევ დასაბეჭდი ფაილებისთვის. აი თამდას ეცოდინება, იმიტომ რომ ამზადებს ხომ ეს იგი საბეჭდ ფაილებს. ეს არის might be get it რომ იცოდეთ. ანუ დაუხოთ როდესაც იბეჭდება თქვა წიგნი, ხო? და არის თქვა A5 ფორმატი. ან A4 რაც იცით ხო, უფრო ესეთი გავრცელებული ფორმატი. იმას ბესტვისთვის ყოველთვის უმატებენ ხოლმე რაღაცა ზედმეტ გამოსახულებას, რომ ჩამოჭრის დროს თეთრი კანტი არ დარჩეს. და ამას ეძახიან blitz. უბრალოდ ეს ისე როგორც ტერმინი რო იცოდეთ რა არის, მაგრამ webs bis halks და ანუ ციფრული გამოსახულებას ვინც აკეთებს, მათ არ ჭირდებათ. ამიტომ უბრალოდ დააიგნორეთ. აი ეს პრინციპი არის ძირითადი, რაც ახალი დოკუმენტის შექმნისას უნდა ვიცოდეთ. უბრალოდ დავაჭერთ OK-ს. მე ესე იგი ორიენტაცია თვითონ გვერდის მაქვს ჰორიზონტალური. თქვენთან ჰორიზონტალურია? შემიძლია დოკუმენტ სეტაპში ეგ ისევ შევცვალო. მაგრამ ამ წუთას ახლა ამას ისეთი მნიშვნელობა შემთთვის არ აქვს. მაგრამ თვითონ ფაილის შექმნის დროს მაძლევს, ნუ ეს მე მგონი ყველა Word-შიც კი არის ჰორიზონტალური თუ ვერტიკალური გამოსახულება რომ მინდოდეს. ესე იგი აი ეს ნუ გამოშთა ილუსტრატორის ძირითადი, ანუ მარცხენა მხარეს არის tools, ხო, ხელსაწყოები, რომლებსაც სხვადასხვა ხელსაწყოებს გავავლით და მარჯვენა მხარეს არის ფანჯრები, რაღაცა სხვადასხვა პარამეტრების დასაყენებლად, ხო? ზემოთ Windows-ში, ხო, ჩანს აი ეს ის ფანჯრები, რომელიც ჩანს მე მარჯვნივ. ამიტომ თქვათ, აი დავუშვათ მე გეტყვით, რომ გამოვაჩინოთ თქვათ Swatch-ის, რაც არის ფერების პალიტრა და თქვენთან არ ჩანს. ეს ნიშნავს, რომ უნდა შეხვიდეთ Windows-ში და Windows-ში იქნება გამორთული ან ჩართული ეს Swatch-ის. აი ჩემთან ახლა გამორთულია და რო ჩავრთავ გამოჩნდება. ასევე ძალიან კარგი გამოსაყენებელი არის Help-ი, რომელიც ადრესს არ იყო ისეთი ძალიან მარტივი გამოსაყენებელი, მაგრამ ყველაფერი არ იძებნებოდა და ეხლა ყველა ნებისმიერ რამე შეგირდათ მოძებნოთ Help-ში. აი ისევ და ისევ Swatch-ის ვერ ვიპოვე, ან არ ვიცი სად უნდა ვეძებოდა, ჩავწერ Swatch-ის და ეგრევე გამომიჩენს. თან Help-ში რო წერს, ხო? Swatch-ის მე mouse რომ მივიყვან, ეგრევე გამომიჩენს თვითონ სად არის. უბრალოდ დავაკლიკავ და გახსნის. ამ შემთხვევაში დამალა, იმიტომ რომ უკვე ისეაც გამოჩენილი იყო. ანუ ეს Help-იც სადეთ, ხო, როგორ ან პირდაპირ ამ პანელებს პოულობს. ძალიან კარგი გამოსაყენებელია. Help-ში საერთოდ შეიძლება. ჩვენ თუნდაც ისე ჩაწერა. რატომ? ვინც ეს თქვა? ამას მაგაზია. default არის, ანუ მანდ ინსტატოში ყველგან ერთნაირია, მაგრამ ეთქობა. ესა დიდი ისეთი არაფერი არ არის. არა, ძალიან კარგი გამოსაყენებელია, იმიტომ რაღაცას როგორ პოულობ, ისან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ანუ აი ეს მარჯვნივ რაც პანელებია, თუ არ ჩანს თქვენთან, ხო, Windows-ში უნდა მოძებნოთ მაშინ.
გარდა ამისა შეგიძლიათ ილუსტრატორს აქ რამოდენიმე პროფილი ასევე შექმნილი თვითონ ედობის სხვა ყველა პროგრამას აქვს მაგრამ ნუ ახლა კონკრეტოდ ილუსტრატორს ვლაპარაკობთ აი ამ თვითონ პანელების განლაგების და ამ შემთხვევაში აი თქვათ იგივე ვიცით ჩვენ რომ ვაკეთებთ თქვათ ვებისთვის ხო რაღაცას შეგვიძლია აი ვებს დავაჭიროთ ეს ალბათ არის მან უნდა იყოს ხო და ვებზე მუშაობისთვის რა პანელებს დაგჭირდება იმას გამოგვიტანს აქ იმიტომ რომ ძალიან ბევრი პანელები აქვს ილუსტრატორს და უბრალოდ ყველაფერს ვერ გამოიტანთ შეუძლებელია რომ მე მონიტორზე დაინახოთ ამიტომ რაც უფრო დაგჭირდებათ იმას გამოიტანს მე ვესწრებიო რაღაცა გზადაგზა გითხათ რაღაც ხელსაწყოების შორტკატები, იმიტომ რომ აი შორტკატები 00 ისაო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე შეიძლება სწრაფად მუშაობას, იმიტომ რომ პრინციპში ყველაფერი შეგიძლია ნახოთ ფაილში, ხო? ან რაღაცა ობიექტს რო იძახებთ, ნახოთ ობიექტში, ან რაღაცა tool თუ გვინდა, ანუ ხელსაწყო მარცხენა მხრიდან თუ გვინდა ავარჩიოთ, შეგვიძლია მაუსით მივიდეთ და დავაკლიკოთ, მაგრამ თუ ვიცით თქვა ამ ხელსაწყოების შორტკატები, ხო? ბევრად უფრო მარტივია. აი მაგალითად ერთ-ერთი ეგეთი შორტკატი არის კონტროლი იქნება თქვენთან კონტროლ R-ი რო დააჭიროთ ხო გამოდის სახაზავები ხო აი სახაზავები ძალიან დაგჭირდება თქვათ კონტროლ R-ი კონტროლ R-ი ხო ეს არის ესე იგი დაგვიხმარება ეს რო გამოვიყოთ რაღაც დამხმარე ხაზები თქვათ რაღაცა გვინდა პირდაპირ მოვკიდებთ მარცხენა თვითონ ამ სახაზავს დავაჭერთ მოვკიდებთ და გამოვწევთ დაგვისავს guides ზემოდან შეგვიძლია მოვკიდოთ დაგვისვას ესეთი guide-ი იმიტომ რომ შეიძლება თქვათ დავუშვათ მე ავიღე ეს A4 ფორმატი ხო ფურცელი მაგრამ მინდა რომ რაღაცა კონკრეტულ რაღაცა მინდრები მინდა გავუკეთო დავუშვათ და ამ მინდორში ვიმუშაო მარტო ამისთვის შემიძლია ეს დამხარე ხაზები გამოვიყვანო რომელიც მე ფაილში არ გამოჩნდება და არც დაიბეჭდება უბრალოდ არის ეს კი მაგის გამოძრება შეიძლება ეხა მე მაგ ეტყობა log guides მიცემული ხა ვნახავ კი, იმიტომ რომ guide-ში ხო თვითონ აი view-ში რო შეხვიდეთ guides შეგიძლია ანუ ჩაორთო და გამოორთო ეს guides და შეგიძლია ახლა მე მქონია ჩართული log guides, რაც ნიშნავს ჩაკეტვას, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაცა ეს guide-ები დავსვა და მე ჩავკეტო, რომ მე ხელი არ მომიხვდეს. ამ შემთხვევაში მე ჩაკეტილი მაგ და ამიტომ ხელს ვერ ვკიდებ, გამოვთავ ამ ჩაკეტვას და მოვკიდებ და გადავათრევ. აი ლურჯი ხდება მე და ლურჯი როცა ხდება, შემიძლია რომ გადავათრიო სადაც მინდა. ხო? უჩინარი გახდა, იმიტომ რომ გამორთე ალბათ. Hide guides. არის კონტროლი და ორი ისა, ხო? ორი წერტილი. ასევე, ანუ log guides როცა გამორთული მაქვს, ჩვეულებრივად თქვა აღარ მინდა ესე, ჩვეულებრივად როგორც ობიექტს ისევე command A-ს დავაჭერთ, უბრალოდ control A-ს დავაწვევით და წავშლით ჩვეულებრივად და ეს ხაზები გაქრება. ჩვენ ახლა რაც უნდა გავიაროთ, მაგისთვის ეს rules არები არ გჭირდება. control A. ანუ ხო, ყველაფრის მონიშნა. ახლა ჩვენ რაც გვაქვს, ალბათ ყველას გაქვთ მონიშნული ეს ის არის ხო თქვენთან ეკრანზე ჩანს ეს შავი ის არის ეს შავი ის არის ნებისმიერი ობიექტის მონიშნა ილუსტრატორში გარდა მაგისა თვითონ ეს რო გიხსენეთ artboards ხო აი ახლა ჩანს მარტო ესე იგი ეს ერთი გვერდი და გარშემო ეს ნაცრისფერი არის მინდორი ანუ მე ამ მინდორზე შემიძლია რაღაცები ვაკეთო მაგრამ თქვათ ფაილს როცა შევინახავ, ეს რაღაცები არ გამოჩნდება. აი ხა კი ჩანს, მაგრამ მე რო ფაილს შევინახავ, ის მე აღარ გამოჩნდება. ეს არის უბრალოდ რაღაცა მინდორზე რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ თუ მინდა რომ გამოჩნდეს, უნდა შევიტანო დავდო აქ და დაიბეჭდება და გამოჩნდება მარტო ის რაც ამ თეთრ კვადრატშია.
მიახლოება და დაშორება არის, შემილია ლუპაცა ვიყო, ხო? ლუპა. ან უფრო ადვილი არის, რომ ისწავლოთ კონტროლ მინუსი და კონტროლ პლუსი. კონტროლ მინუსი და კონტროლ პლუსი ადიდებს და აპატარავებს. და კონტროლ 0 თელ ის გამოყავს მთლიანად ეკრანზე, ხო? აი ხა დავაპატარავე მე ის იმდენად, რომ აი შუაში ჩანს მარტო ერთი ეს ფურცელი და გარჩემ ეს ის მინდვრები. და აქ ეხლა შემიძლია კარგად დაგანახოთ როგორ კეთდება ეს artboard-ს. აი artboard-ის ხელსაწყო არის, აი ესე მიხვდეთ, ფურცელი არის ესეთ მოჭრის ხაზებით. და რომ დავაჭირე ეს artboard-ი ხდება და როდესაც აქტიურია, ხო, მე შემიძლია ამ ფურცელს ზომად შეუცვალო. თქვათ, მე კი მქონდა რაღაცა კონკრეტული, ანუ 210 მმ სიმაღლეში, მაგრამ თქვათ, მინდა დავაპატრავო ან გავზარდო. შემიძლია აქედანაც ჩავწერო პარამეტრი, თქვათ, მინდა რომ იყოს 100 მმ. ან შემიძლია პირდაპირ მაუსით მოვკიდო, თუ თქვათ, სიც ძალიან სიზუსტე არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, მოვკიდებ და გავჭიმავ. ასევე შემილია დავამატო კიდე artboard-ები, როგორც გითხარით, აი თავიდან ფაილს როგნი როგორც არის. და ამისთვის დავაკლიკავ ზემოთ new artboard და ვქნი ახალ artboard-ს და რამდენიც მინდა, იმდენი შემილია ეს artboard-ი დავამატო, რამდენიც დამჭირდება. ეს ისე სამუშაოდ. ეხა გავიაროთ სხვადასხვა ხელსაწყოები. თუ გნებავთ, შეისვენეთ, იმიტომ რომ ეხა თუ გავაგზავნოთ, საერთოდ კიდათ რომ ხო. ხო, თუ კიდათ ჯობია ეხა რომ შევისვენოთ და მე აი ეს პრაქტიკულის გავიაროთ, ხო? 10 წუთი შევისვენოთ და ესე იგი, ყველასთან ჩასხო ესეთ ცარიელი ფურცელი და დავიწყოთ რაღაც ხელსაწყოების გარჩევა. დღეს მინდა გავარჩიოთ ის ხელსაწყოები, რომელთაც შეგვიძლია რაღაცა მარტივი გეომეტრიული ფორმები შევქნა და დანარჩენი ხელსაწყოები არის უკვე რაღაცა მოცულობის, სფერის ჩასხმის და ასე შემდეგ. მოდით დავიწყოთ აი იმიდან, მარტკუთხედიდან. მარტკუთხედზე უბრალოდ რომ მივალდა დავაწყოთ, ხო? ავარჩიოთ პირდაპირ მარტკუთხედს. მაგრამ და შემიძლია ვთქვათ, უბრალოდ მაუსის დაჭერით და მე ესე გადათრევით, გავაკეთო მარტკუთხედი მარტივი. თუ ეს შემიძლია დილით დავაჭერო და წაიშლება. თუ Shift-ს დავაწვევი და მე მაუსს დავაკლიკავ, ხო? გახდება კვადრატი. შემიძლია გავაკეთო კვადრატი. შემილია ასევე, როდესაც მაგ არჩეული თქვა ამ შემთხვევაში მარტკუთხედი და ეს ჩანს ხო ეს თვითონ თუ ხო ეს ისა ხელსაწყო დავაკლიკებ და მიჩენს აი ესეთ იმას, რა პარამეტრები შემილია ჩავწერო, თქვა ზუსტად ვიცი რომ მინდა 20 ან თქვა 50 მმ 50 მმ-ზე. თან ამ შემთხვევაში მილიმეტრები არ უნდა უწერო, უბრალოდ 50-ზე ჩავწერ და დამისვავს პირდაპირ კვადრატს. ასევე ზოგჯერ ხო შეიძლება მე მინდოდეს, ანუ აი ახლა რომ დავაკლიკებ და გადავათრევ, ხო? კუთხიდან მიკეთებს, ხო, ამ კვადრატს, კუთხიდან მისვავს. და შემილია ასევე ALT-ით alt დავაჭირო, მერე დავაკლიკო და ამ შემთხვევაში ცენტრიდან დახატავს სამ კვადრატს. თვითონ რაღაცებს დახატვის დროს ნახავთ, რომ ხშირად ეს საჭირო არის, იმიტომ რომ თქვათ, ეხლა უცებ ვიტყვი, რომ თქვათ, აი რაღაცა ამ აქვს ერთი ობიექტი და თქვათ, მინდა მეორე მარტკუთხედი აქ მივაბა, ხო? ან თქვათ, ცენტრიდან მინდა რომ დავხატო. მაგ შემთხვევაში არც დავაწვევი და ესეთ მეორე კვადრატს დავხატავ აქ.
ასევე თვითონ ამ მართკუთხედს დიდხანს რო დავაწვევი, ხო, გამომიჩენს სხვა გეომეტრიულ ფიგურებს და ჩამოუყვეთ ნელ-ნელა. Rounded rectangle-ი მომრგვალებული კუთხეებიანი მართკუთხედი. აი დავაჭიროთ ახლა და იგივე არის, ანუ alt და shift აღარ გამეორებ, იმიტომ რომ ეგ სხვა ფიგურაზე მეორდება. მაგრამ ამას რა აქვს საინტერესო? აი ეს მომრგვალებული კუთხეები, ხო, შეიძლება ვთქვათ, მინდოდეს უფრო მომრგვალებული ან ნაკლებად და თვითონ აი ამ ობიექტის შექმნის დროსვე ხვდები აი დაახლოებით თვალით, რომ მინდა ცოტათი უფრო მომრგვალებული კუთხეები. აი დაკლიკული მაქვს და გადათრეული და ჯერ არამიშვია კლიკისთვის ხელი და ჩოლების ზედა და ქვედა ისრები რო არის კლავიატურაზე მაგებს ამოძრავებ. აი ზემოთ უფრო ამრგვალებს, ჩამოდიარ ქვემოთ და ნაკლებად ამრგვალებს. ეს პარამეტრი თქვა მერე შემილია შევცვალო. მაგრამ აი თვალით თუ ვიცი რა თქვა ბატონს ვაკეთებ ხო relax შემიძლია თავიდანვე ცოტათი უფრო მგვალი გავაკეთო ახა ახა შენ სახელი? ეთო. ილუსტრატორი იცი ეთო? ილუსტრატორი იცი ეთო? ხო, მაშინ ყურადღებით მოუსმინე. კაი, აი ამ დამრგვალებებს, ესე იგი მე გავივლით კიდე, გაჩვენებთ თქვათ, უკვე გავაკეთე ეს მომრგვალებული ფორმები და მინდა კიდე ამის რედაქტირება. მაგას მაგზაკეთება სათქო უნდა შეიძლება. მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ აი ეს მაქვს ესეთი ფორმა. ჩამოყოთ კიდე დიდხანს დაჭერთ, ესე იგი ელიფსი გამოგიჩნდება, რომელიც ზუსტად ესე შემილია აი კუთხიდან გავჭიმო, ან alt დავაჭირო და ცენტრიდან დავხატო და shift-ის დაჭერის დროს ესე იგი წრეს მიკეთებს. alt shift-ზე დაჭერ და ნახავ. ცენტრი და წრე. კი, კი, შეგვიძლია აი. იდეალურს ეს გააკეთებს, ანუ ესე აკეთებს ელიფსს და ისე წრეს აკეთებს. მე ანუ ეს ბევრი ობიექტები როცა მიჩნდება, უბრალოდ Ctrl A-ს დააჭირეთ და წაშალეთ, რომ ეს უბრალოდ ჩვენ რაღაც მევსწავლოთ. შემდეგი არის Polygon Tool. აი ნახეთ, მანდაც საინტერესო რაღაც გაკეთება შეიძლება. აი ნახეთ, თვითონ სადეთ, აი Shift-ის დაჭერის დროს აფიქსირებს ამას. აქა ზედაფედა ის არის შეგვიძლია გამოიღონ და აქვე ამატებს და აკლებს კუთხეებს. იმ სამ კუთხედიდან შემიძლია დაიწყო და აიყვანო რა შეიძლება ბევრი კუთხე გავაკეთო. ბოლოს წერსემ ზავსება, კი. ანუ ეს არის დამატებული გეომეტრიული ფიგურები, რომელიც ნუ დაამატეს ილუსტრატორში. Flare tool-ი არ გვინდა ახლა და აი star tool ვნახოთ. ეს არის ასე გამზადებული ვარსკვლავი. ახლა შემილია გავაკეთო, ხო, დავამატო ისრები. და კი. ზედა და ქვედა ისრები. Star. და stars აქვს ესეთი რაღაცა, ნახეთ, მოიცეთ ახლა ნახე როგორ აი იმეჯ რა ქვია ვარსკვლავი როცა მაქვს არჩეული ხო კონტროლს როდესაც ვაჭერ ხო შემილია თვითონ ვარსკვლავის ზომა კი არ შევცვალო აი ეს თვითონ რა ქვია სხივები გავზარდო აი კონტროლს დააჭერეთ და ნახავთ რომ შემილია ეს თუ აუშვებ თვითონ ფორმა იზრდება და კონტროლის დაჭერაზე თვითონ ეს ისინი სხივები კი აი ეს არის გამზადებული ის რომ ეს მარტივი გეომეტრიული ფიგურები გავაკეთოთ. ანუ ეს არის რაც არის ისაც ჩადებული. მაგის გარდა არის line tool, ანუ არის
ხაზი. საერთოდ ჩემთან მარტო ხაზებს. როგორ? აბა მითხარი, ანუ აი ესე თქვა, აწვევი. ესე გამოდის, ხო? ანუ მაგას არ აკეთებ. კონტროლს თუ დააწვევი და გადაათრევ, ხო? მაშინ ხაზებს ადიდებს. და კონტროლს თუ აუშებ, მაშინ თვითონ ზრდის და აპატარებს. აბა ჩამოდი, შეიძლება ბევრი ის არის? არ ხატავს საერთოდ? როგორი? ხო, მოდი მაიცადე მოვა. აა, დაგვამოწესე. კაი, ეს არის ისე კი მარტივი გეომეტრიული ფიგურები, რასაც შეგვიძლია გავაკეთოთ. ეხლა ნახოთ, კიდე არის ჩოლბი ხაზი, რომელიც შემიძლია რომ დავხატო. მოვკიდებ და შემიძლია აი ესე უბრალოდ დავსვა ხაზი, ხო? მაგრამ შივც რო დავაწები, ზუსტად სწორ ხაზს მივლებს, თქვა. ან ვერტიკალურს, ან ჰორიზონტალურს. აი ხაზი მაქვს არჩეული ზემოთ, აი ვარსკვლავების და მართკუთხედის გვერდით. ამ ხაზ ეს ხაზი კი ესე ძალიან პრიმიტიულად გამოიყურება, მაგრამ მე კიდე გავვლით მაგ ხაზის დამუშავება შეიძლება სხვა ობიექტად გარდაქმნა და ფორმების შეცვლა, მაგრამ მანამდე სანამ მაგას გავვლით არის ილუსტრატორის ალბათ ყველაზე პოპულარული ხელსაწყო ეს არის pen tool, რომლის შორტკატი არის p. და ეს მინდა რომ ეგ თავიდან ცოტათი რთული შეიძლება მოგეჩვენოთ მაგით ხატვა, მაგრამ ეგ არის ალბათ ნუ აი ყველაზე დიდი ყველაზე მეტ ობიექტს ალბათ ამ pen tool-ით შექმნით. და მოდით აბა დავიწყოთ ახლა მაგით ხატვა. ანუ ეს არის ესეთი ხელსაწყო, აი ნახეთ, დავაწვევით ხელს რო აუშვებთ mouse-ს და ისე უბრალოდ გადავათრევთ, აი ნებისმიერ მიმართულებით შეგვიძლია გავავლოთ ხაზი. აი თქვათ, მინდა რომ მოვხატო, დავუშვათ, მინდა რომ ოთხკუთხედი გავაკეთო, ჩემი დავხატო და არ არსებული ავიღო, ხო? ავიტანე. ახაც შემიძლია shift tool-ი გამოვიყენო, თუ მინდა რომ თქვათ ჰორიზონტალური ან სწორი ხაზები გამოვიყენოს, ხო? დავაკლიკებ, აუშვებ, კიდე გადავათრევ, დავაკლიკებ ისევ და მინდა რომ შევაერთო ახლა. რომ მივიტან საწყის წერტილამდე, აი ესეთ ნოლს გამიჩენს. ეს ნიშნავს, რომ თვითონ ერთი ფიგურა იკრება. დავაკლიკავ და იქ გამოვა ერთი ფიგურა. გამოგივიდათ ესე? ეს არის ანუ მარტივი ხაზებისგან თუ მინდა გავაკეთო, მაგრამ თქვათ მინდა რომ დავუშვათ, დავხატო ყვავილი. აი ძალიან პრიმიტიული ესეთი ბავშვები რო ხატავენ ესეთ ყვავილს და მოდით დავხატოთ ესეთი ყვავილი. აი დავაკლიკავ. მერე მინდა რომ გავაკეთო ესე იგი ერთი პირველი ესეთი ყუნწი, ხო?
დავაწვევი და არაუშვებ მაუსს და აი გადავათრევ და ნახავთ რომ ესეთი შემილი ამით ისეთი სიმბოლოები ვაკეთო. ნახეთ? ყველა მე რო საჭირო სიმბოლოს რომ მივიღებ აუშვებ ხელს გადავათრევ ისევ კიდე დავაკლიკავ ისევ მოვამრგვალებ მე ისევ საჭირო სადაც ჩავთვლი იქ დავიტან ესე მოვამრგვალებ ну я хотел сказать, рагаца кури გამომივიდა უფრო ვიდრე ყვავილი, მაგრამ და აი თვითონ რომ მიიტან там საწყის წერტილამდე ესეთ 0 რჩება და კი კი შეგიძლიათ მომგვალება, მაგრამ გარდა ამისა შეგიძლიათ მე ამის რედაქტირება. აი თქვა მე ეს მაგ, მაგრამ ახლა ახლოს მივალ და აი ეს მარჯვენა მომრგვალება ხო არ მომწოს თქვა მინდა რომ ცოტათი უფრო ჩამოვა ჩამოწიო ეს ობიექტი როცა მაგ მონიშნული აი ხედავთ ეს ლურჯად რაც ჩანს ეს არის ამ ვექტორის ესეთი წერტილი წერტილები შემილა მე თითო წერტილი ავარჩიო წერტილების ეს შავი შავი ის არის ობიექტის არჩევა და თეთრი ის არის წერტილების არჩევა აი შემილა თეთრი ის არის ამ ავარჩიო და რო შემოხვაზა მარტო ამ ამას აირჩევს ერთ წერტილს. და მე შემიძლია ისევ აი ეს ხაზები ვამოძრაო. ამ მომრგვალებები ვცვალო. აი ამისთვის მინდოდა რომ მოდით ავიღოთ ახლა ჩვენ რამე სურათი ის შემოვიტანოთ ილუსტრატორში და შემოვხაზოთ და დაინახავთ აჰა low poly posters ხო? ან არა მოდი გვაქვს ხო ყველას აქვს ინტერნეტი? Google-ს ჩავწეროთ simple poster Titanic. საერთოდ სურათებს ამოგიჭა და აი ეს ერთ-ერთი ისეთი მარტივი ხო სურათი არის. მარტივი პლაკატია, ძამარტივი ფორმებია და ეს გავაკეთოთ. შევინახოთ. არის დესკტოპზე ინახავთ ხოლმე რაღაცებს, მე გადააგდეთ გაკეთილს მე რა. არ დავაბინძუროთ. და რო ყველა რო ჩამოწერს მითხარით ხო, რომ ის არ აქვს ამ შემოვიტანოთ ერთად. ზუსტად simple poster Titanic ჩავწერე და არ არის ეს სურათი? აი ეს ლურჯი ის რა არის? ყველას გვაქვს? მე მქონდა ჰორიზონტალური სურათი, მაგრამ დოკუმენტი, მაგრამ თქვენს ესე გაქვთ თუ ვერტიკალური მინდა რომ იყოს? ვერტიკალური ესე გავაკეთე. ხო. ან გადააგდეთ ეს დოკუმენტი და ახალი გახსენეთ უბრალოდ და იყოს ვერტიკალური. ეხლა სურათის შემოტანა როგორ ხდება? Windows-ში მინდა რომ ჯერ გამოაჩინოთ layers. ეს არის შრეები. Layers ძალიან ხშირად გამოვიყენებთ Photoshop-ში. Illustrator-ში შევფრო ნაკლებად, მაგრამ მაინც საკმაოდ საჭირო რაღაცაა და გაჩვენებთ რისთვის არის, ეხლა ამ შემთხვევაში ისიც გჭირდება. მოდი ეხლა უბრალოდ გადააგდე ეს დოკუმენტი და თავიდან ახალი new გააკეთე და უბრალოდ ის გააკეთე და მე გაგიხსნი მაგას. ეხლა ის სურათი შემოვიტანოთ, ხო? File, File-ში შევიდეთ და Place. დისკოგრაფიკა მოსწრჩავთ. შეგიძლია მოკიდო და მე მგონი place-ით ესე არ შემოიტანს. მოდი ახლა ესე გავაკეთოთ file-ს და place. ანუ მე კი არ უნდა გავხსნა ფაილი. მე უნდა იმპორტი გავუკეთო, ანუ ჩემ არსებულ დოკუმენტში მინდა რომ ჩავსვა ეგ სურათი. ზა ჩვენ ახალი ის გავხსნით რა. ახალი დოკუმენტი გავხსენით ვერტიკალური, უბრალოდ simple RGB. ხო. რომელი არ ჩავხსნა?
simple RGB და ვერტიკალური რო იყოს თვითონ დოკუმენტი. Simple RGB არა აქ? Basic RGB ხო simple. Take chance panjara vertikalori da horizontalori. Ki? Ki? Surati gadmokirte tu vera. Shemovitanot kho surati. File place. და მე დესკტოპზე მაქვს შენახული, ვისაც შეინახა, ხო? და აი, ну, სადაც გაქვს შენახული, მონიშნავთ უბრალოდ და place-ზე შემოგიტანთ. აი, გაჩნდება თვითონ ის მიკონგა თვითონ რომ შემოტანის. და დავაკლიკებთ უბრალოდ და შემომიტანს ამ სურათს. ხო? ეხა იმისთვის რომ მე მინდა რომ Z ამ პოსტერზე ზემოდან დავხატო. ამიტომ ჯერ ერთი გავამკრთალებ გამოსახულებას, რომ ზემოდან რასაც დავხატავ, კარგად გამოჩნდეს. ამისთვის ტრანსპარენსი უნდა მოვძებნო და დავკლო, ანუ გამჭირვალობა უნდა მოუმატო, ხო? Windows-ში შეხვალთ და მოძებნით ტრანსპარენსის. და ნახავთ opacity აქ. ანუ რამდენად, ეხლა არის 100%, ხო? ხო, გავაკეთოთ 90. აუ გამკრთალდა გამოსახულება. და კიდე ერთი რაც მინდა გავაკეთო, მე მინდა რომ ეს გამოსახულება ჩავკეტო, რომ თქვა და თქვა ხელი რომ მომიხდეს, რომ ვეღარ გავამოძრაო, იმიტომ რომ ზემოდან როცა დავიწყებ ხატვას, სულ შემიშლის ხელს. ამიტომ ეს ლეიერი, ეს შრე შემილია დავკეტო. ამისთვის არის ესე იგი აქ არის თვალი, ამას რომ დავაჭერ და აუშებ ხელს, იმას შეპარაკ, ხრება ლეიერი, ხო? და გვერდზე აქ ბოქლომი. დავაწვევი და ჩაიკეტება. ეს ანუ ეს ლეიერი მაგ ამიტომ მაგდოს ესეთი ის არის ფანქარია გადახაზული ეს ნიშნავს რომ ზედ ამ ლეიერზე ვერაფერს ვეღარ დავხატავ. შევქნი ახალ ლეიერს და ეს ახალი ლეიერი იქნება თვითონ აი პანჯარაში ხო ნაგვის ყუთის გვერდით რო იკონკა არის ხო? და მაქვს ესე იგი ახალი ლეიერი რომელზეც უკვე შემილია დავხატო. მოდით ახლა მივაახლოთ გამოსახულება გემთან მაქსიმალოდ ისე რომ კარგად დაინახოთ. ავარჩიოთ ეს pen tool და დავიწყოთ შემოვლება. და აი ნახავთ რომ ესე იგი მაქსიმალური სიზუსტით აი ვიწყებ შემოვლებას, ხო ეს დავხატავ ერთს, დავსვა მეორეს. აქ და აი ხა რა მინდა გაჩვენოთ. ეხა თუ ყველა მქვევიდან დაიწყო, ხო, ხატვა. აი ერთი წუთით ეკრანს რა შეხედოთ ყველა. ეხლა მე მაქვს ესეთი რაღაც, რომ ნახევარწრე უნდა გავაკეთო აქ. ამისთვის მივიყვან კურსორს აი ამ ბოლო წერტილზე, სადაც მინდა რომ დავსო უფრო ახლოს მივალ, ეხლა რომ კარგად დაინახოთ, რას ვაკეთებ. აი აქ მივიყვანე და ესე დავამრგვალე, ხო? მაგრამ აი შემდეგს ესე რომ დავსვავ, ხო? გამიკეთებს ამ root ხაზს, რომელიც საერთოდ არ მჭirdება. რომ გავაგრძელებ, გამოვა უშნო. ამიტომ აქ აღარ მინდა მომრგვალება, ამისთვის თვითონ აი ბოლო წერტილზე მივალ და ხედავ თვითონ აი ეს pen tools გვერდით უჩდება ესეთი ის არის. ნიშნავს, რომ მანდ რო დავაწვევი, ეს მომრგვალება მან დასრულდება და ისევ გასწორდება ხაზი. აი ეს ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცა არის, რომ კეთების დროს გაითვალისწინოთ. ჩასხმა არის ჩართული. მე ფერები ჩასხმა, ხო? კი, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, კი. ფერები მინდა მე შემდეგ იმაზე გავიაროთ, მაგრამ ეს უბრალოდ ჩასხმა შეგიძლიათ აი თულების ფანჯარაში, ხედავთ, ეს არის კონტური, რო შავი იყოს და შემდეგი არის ჩასხმა. ჩასხმას მონიშნავთ და აქ გაუთიშავთ ჩასხმას. ეს შენთვის ყველაფერი ცნობილია, ხო? და მე საკმაოდ ისეთი მარტივი შემოსახატი
მერე პრინციპში სუსწორი ხაზები მოდის, ამიტომ შეგიძლიათ თქვა უბრალოდ ამ ესკეიპს დააჭიროთ და უბრალოდ გამორთოთ ეს ხატოის რეჟიმი. ხო? ხო, ამიტომ არ მინდა რომ დრო თქვა ამას დავხაროთ და შეგვიძლია თქვა აი ეს ქვევით არის აი ესეთი აისბერგი და თან სახე არის. აი ეს შეგიძლიათ ნახოთ რომ მინდა რომ კარგად გაიგოთ ეს ფენთული როგორ ხატავს, ხო? აი მომრგვალებებს როგორ აკეთებს. ეხავე გეტყვი. ერთი ცალი პოინტი. აი დაუშვა. კი, აი თქვათ მე გავაკეთე. არა, არა, აი თქვათ მაქვს ერთი ეგეთი ობიექტი და მინდა აქედან წავშალო ერთი წერტილი, ხო, მაგის თქვა გინდა. აა, კომანდზის დააწები და მანდაც შეიძლება ანდუ არის. კოპროზატ კონტროლზეტი, ხო. არა, ბევრზე. რამდენს დაგჭირდება, შეგიძლია დააპუნო. კარგი, ნუ იქ მარტივი ფიგურა არის და მე შეგიძლია თქვა მსგავსი რამე დახატოთ, მაგრამ ეხა კიდე მინდა რომ ამ ფენთულის სხვა ისინი გაჩვენოთ, ხო? შეგიძლია აი ეს წერტილები დაამატოთ ან მოხსნათ. თვითონ ფენთულს რო დააწვევით არის მინუსი და პლუსი, ნახეთ ზემოთ. ანუ აი ფენთულში მოდით აარჩიოთ თქვა მინუსიანი ფენთული. ანუ აი აქ თქვა ეს რაღაც ხაზები მაგ და მინდა რომ ერთ-ერთი რომელმე მოუჭრა. და მინუს რო დავაწვევი, გამიქრობს ამ ხაზებს, წერტილებს, უფრო სწორად დამატები წერტილებს. ასევე შემიძლია დავამატო. აი თქვა ფენთულს ავარჩევ. დავამატებ. და მერე უკვე ეს წერტილი შემიძლია თქვა ავიტანო ზემოთ, ხო? მოვკიდებ წერტილების მონიშნის ხელსაწყოს. მოვკიდებ და გადავათრევ. უკვე ამ წერტილს მიხვდით, ხო? ასევე ამ წერტილის დამუშავება შემიძლია, ანუ აი ეს ხაზები შემიძლია გაუჩინო ამ მომრგვალებების. ამისთვის ისევ ფენთულში შევდივარ და აი ეს anchor point tool რო არის სუბოლოში, ესეთი სამკუთხედი ისრები რო აქვს. მაგას ავარჩევ. და ამისთვის სპეციალურად მონიშნა აღარ მჭირდება, ამ თეთრი მონიშნით ის ისა წერტილებს რომ მივდივარ, ხო ეს მიხვდება რომ მე დამგვალება მინდა და მოვკიდებ და გადავათრევ ესე. აი და დამგვალებებს უკეთებს წერტილს. ეს არის, ანუ ფაქტურად რედაქტირება, ეს რისთვის არის? იცით რა, თქვა მე შემიძლია აი მოდი ახალ რაღაცას გავაკეთებ. აი დაუშვათ მე ის რის ფუნქცია არა მაგ და უბრალოდ ის არის, ის კი არ და ვარტყავ ჩემი თმინდა რომ დავხატო, თქვა ან უბრალოდ სამკუთხედი მინდა მარტივი პრიმიტიული სამკუთხედი დავხატოთ და მე მოვიფიქრე მომინდა რომ აი ამას კუთხები მომრგვალო, ამისთვის მე შევალ და შემიძლია ესეთი რედაქტირება გავუკეთო. მე თქვა მიფიქე რომ არა, ამას მაინც წვეტიანი კუთხები უფრო მოუხდება და მივალ უბრალოდ დავაწვევი და ისევ წვეტიანი გახდება. ან თქვა მარტო ერთი კუთხის მომრგვალება მინდა ამას გავწევ ან ისევ დავაპროვებ. ან თუ ორივე მინდა, ხო, აი რომ კარგად დამრგვალდეს, მაშინ ორივეს თანაბრად წელავ და მაშინ თანაბარი ფორმები გამოდის. ანუ ამას რამდენადაც უფრო კარგად აითვისებთ ან ხელსაწყოს, მით უფრო დახვეწილი ნახატები შეგიძლიათ შექმნათ მერე. ანუ როდესაც თქვა დაუშვათ, შეიძლება პორტრეტის და გააკეთო, ხო, ამის ადამიანის და ალბათ ჯობია რომ დაუშვათ, უბრალოდ ყოველას თავისი პრაქტიკა ისა, კიდე ტექნიკა ექნება, მაგრამ ნუ შეიძლება ალბათ ჯობდეს რომ დაუშვათ ჯერ რაღაცა უხეშად მოხატო, დაუშვათ არც ადამიანის სახე, რაღაცა, ეხლა რაღაც ჩონჩხის თავი გამომივიდა. დაუშვათ, მაგრამ მე უკვე შეხვალ და მე გავკეთებ მომგვალებებს, თქვა დახვეწავ ამას ესე. შეიძლება სადღაც არ მეყოს წერტილები, ამიტომ შევალ, დავამატებ, თქვა აქ წერტილს. თქვა ეს მინდა რომ აქ რაღაცა წერტილი გამოვიტანო, შევალ ესე, ავათრე რა თქვა რა დაპატარავდა და ასე შემდეგ.
ეხა დაუბრუნდეთ ჩვენ ტიტანიკს. ტიტანიკი აღარა გაქვთ? ტიტანიკი ჩაიწირა, ნუ ხდება ხოლმე. კაი, ტიტანიკის გარდა სხვა პლაკატებიც არის შემული. Simple. My internet, я реке интернети макс. Хай, модит, simple, убрал simple poster чацарет და ეს მექანიკური ფორთოხლის სურათი ავიღოთ. ეგ მაინც არ მუშაობს? მაგრამ შენ ეს იცი ხო, ამიტომ ძალიან ესე ყურადღებას არ გაქცევ. ხო, დაბალი ხარისხია, მაგრამ ჩვენ გვეყოფა ახლა, ჩვენ იმისთვისაც ვაკეთებთ, მოდით ისევ შევინახოთ ესეც. Control A. ეი, კი. მაგრამ ლეირი რომელიც დაკეტილი გაქვს, იმას ვერ წაშლი. კი, წავშალოთ. კი, არ დაგჭირდება. კი, ბოქომს მოხსნა წაშლი. ეს ახალი სურათი შევინახოთ. და ახალი სურათი შემოვიტანოთ. და ესე ჩავკეტოთ. უფრო სწორედ ჯერ opacity დავუკლოთ. ფოკლომი არის თვალის გვერდით ხო? ყველას გვაქვს ეს სურათი. აი, ანუ იგივე ეს. მოდით, აბა წადეთ ეს შლაპა რო დახატოთ. ქუდი. და თუ თქვა რაღაც შეკითხები გაქვთ, რომ აქვე თუ რამე ვერ გაიგეთ, რომ მაქსიმალურად ისე მიმსგავსებული რო იყოს. არა, არა, ეგეც simple poster ჩავწერე. Simple poster Google Images. გამოგივიდათ? ამაზე ზედა. ზედა. დედა ადელი.
პრინციპი მთავარია თუ გასაგებია, მაშინ მოდით თვალი დაუხატოთ, ხო? თუ ყველასთვის გასაგებია პრინციპი. ანუ ეს შეგიძლიათ დახვეწოთ, მაგრამ ეხა ამის მიზანი დახვეწა არ არის. ეხა თვალი დაუხატოთ. თვალი ხო აქ აქ და მეორე თვალი დაუხატოთ და ნახოთ როგორ შეიძლება აი ესეთი მექანიკური თვალის დახატვა. ბატონო? არა, ფენტულით გაგვიჭirdება მაგის დახატვა, ანუ ძალიან ვიწვანებთ, ამიტომ ყველაფერში ჯობია მაქსიმალურად ესეთი ხერხები ვისწავლოთ და გამომიმუშავოთ, რაც სწრაფად გაგაკეთებინებს რაღაცას, ხო? ამიტომ მოდით ავარჩიოთ ელიფსი. მივახლოთ, ეს მიახლოება ხო ვიცით, command კი არა control plus-ით, ხო? და კიდე ერთ ხელსაწყოს გასწავლეთ, ეს არის hand tool. რომელიც შემილია თულებიდანაც ავარჩიო და შემილია space bar-საც დავაჭირო და ესეთი ხელი კეთდება, ხელი ხდება space bar-ს ვაწვევი და კონტროლით და გადათრევით შემილია თვითონ ეს სურათს კი არ დავათრევ, თვითონ ამ დოკუმენტს დავათრევ, რომ გამოსახულება გავასწორო ისე, სადაც მე მჭირდება. მიხვდით ხო ეს hand tool როგორ მუშაობს? ავარჩიეთ ახლა ელიფსი. და შეგვიძლია ზედ დავხატოთ კი. მოდით, აი ხარ მჭირდება რომ ცენტრიდან დავხატო ეს წრე, ხო? ან დავაწები alt და shift. და ჯერ გარეთა წრეს დავხატავ. აი ეს გარეთა წრე დავხატოთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ აი ესეთი ერთი წრე, რომლის გარშემოდაც პატარა-პატარა წრეებს დავხატავ. ერთი წრე გვაქვს, ეხა მეორე პატარა წრე შევქნათ მაგის თავზე. არა აქ ეხა მნიშვნელობა ძალიან ცენტრში დავსვათ თუ არა. სულ ერთია, თქვა, აი აქვე დავსვათ, კიდე ერთი პატარა წრეა ესეთი, თქვა. ну ეხა ძალიან სიზუსტით თუ არ დავხატავთ ზომას, ეხა ამ ცოტას არ აქვს მნიშვნელობა. დავსვათ მაქსიმალურად ახლოს და მოდით კონტური გამოურთოთ და ჩასხმა გავუკეთოთ შავი. ხო, ესეთი ჩემთან ესე გამოვიდა. მე შემიძლია ცოტა კიდე დავაპატარაო, თქვა shift-ით და აი გვერდზე ისით შემიძლია ცოტა დავაპატარაო. ეხა კიდე ერთ რაღაცას გასწავლეთ, ეს არის ორი ობიექტის ერთმანეთთან გასწორება. ანუ საერთო ცენტრი რო კონდეთ. ხო? იმიტომ რომ აი თქვა ოდნავ გვერდით თუ მაქვს, ხო, და მინდა რომ ამათ ორივე საერთო ცენტრი კონდეს. ამისთვის ორივე ობიექტს მოვნიშნავ. შევალ window-ში და align-ს ავარჩევ. ნახეთ, align რო გამოვა ეს პანჯარა, ნახავთ სხვადასხვა ოფციები აქვს ამას. ეს მე შეიძლება თვითონ ნახოთ, ანუ ობიექტების გასწორება მარცხენა კუთხეზე, ობიექტების გასწორება მარჯვენა კუთხეზე, ან ობიექტების გასწორება თქვა გვერდის მიხედვით. ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ამ ორ ობიექტს ჰქონდეს ერთი ცენტრი. დავაწყობთ ამას და აი ნახავთ რომ ეს ერთმანეთის მიმართ გაცენტრავს ამ ორ ობიექტს. უბრალოდ ეხა ადგილიდანაც დაიძრა და ორივე ობიექტი მაგ მონიშნული და აი ესე მივაახლოებ დავსვა ამას ამის თავზე. ყველას გვაქვს ესე რა არის? ხო. ასევე შეგიძლიათ ობიექტები, თქვა მონიშნული ობიექტი ისრებითაც ატაროთ აქეთ იქით. და მაგრამ ისრების ნაბიჯები მე არ ვიცი თქვენ თან როგორია, ზოგჯერ უფრო დიდია, ზოგჯერ უფრო პატარაა და მაგის შეცვლა შეგვიძლია მერე გავიაროთ. ყოველ შემთხვევაში ახლა ეს ორივე ობიექტი გვაქვს მონიშნული და ავარჩევთ მოტრიალების ხელსაწყოს. ეს არის rotate tool. აი ნახეთ rotate tool, ანუ უბრალოდ ერთს რო დავაჭიროთ იგივე არის.
ამით შემილია მე ვთქვა თითო ობიექტი ვაკოპირო მე რატრიალო ხელითაც რა თქმა უნდა მაგრამ ესე ძალიან ზუსტი არ გამომივა ამ შემთხვევაში მე მირჩევნია რომ პარამეტრები ჩაუწერო დავაწვევი alt-ს და აი ნახეთ ობიექტის ცენტრში რომ მივალ ორივე ის ხომ მონიშნული მაქვს ორივე ობიექტი და კარგად ობიექტის ცენტრში რომ მივალ ნახეთ დაიწერება თვითონ center ნახეთ ხო ანუ ერთული მაქვს არჩეული rotate და მივტიარ ცენტრში და alt-ზე რომ მაგდაც დაჭერილი მიწერს center-ს და დავაკლიკებ და ახლა შემილია მე თვითონ ჩავწერო პარამეტრები. Ну, თქვათ, რამდენით მინდა რომ მომიტრიალოს. Ну, თქვათ, სადოთ 1.24 გრადუსი რომ ჩავწეროთ, რა გამოვა. 24 გრადუს ჩავწერთ, პრევი შემილია ჩავხრთო. 24 მე გვენ ცოტა ბევრი, აბა ნახო. 20. აბა ნახოთ 20-ზე როგორ გამოვა, როგორ დაიხატება ეს ისა. 20 გრადუსი ჩავხრთე, პრევიუ არის რომ გამოსახულება როგორ იცვლება, თქვათ, ეს მაჩვენოს, ხო? და მე მინდა რომ პირველადის დატოვოს და შემდეგი ახალი, ანუ ეს წრეები, ხო, დამიკოპიროს. ამისთვის დავაწვევი copy-ს. და ხომ ნახავთ რა მოხდება. ანუ მე დამიკოპირა, არ მოხსნათ მონიშნა, ანუ ესევე არის და ამის მერე ვაწვევით control D-ს. რამდენჯერაც დავაწვევით control D-ს, იმდენჯერ გამიმეორებს ბოლო მოქმედებას. აი ნახეთ შემილია control D-ს იმდენჯერ დავაწვე, სანამ ბოლომდე არ მივალ. ეხა დააკოპრა მთლიანად, მაგრამ მე ამ წუთას ეგ არ მადარდებს, იმიტომ რომ მე მერე ამ ორ ამ ყველა ობიექტს გავაერთიანებ და მე არ მადარდებს ამ შემთხვევაში ამათი დაკოპირება. იმიტომ რომ კი მე მგონია რომ კი ეხა ყველა კი ყველა გამრავლა ეს ობიექტები სულ ყველა შემეძლო მარტო ის მომენიშნა, ახლა ნახავ ოღონდ მაგის ცენტრი მაშინ იცი როგორ უნდა გამეკეთებინა, მაშინ აი ეს guide tool-ებით, ხო? Guide-ებით რაც გაჩვენეთ თავიდან, მაგით დამესვა ცენტრი. იმიტომ რომ მე ხომ მინდა რომ ამ პატარა ბურთულებმა აი ამ დიდი წრის გარშემო მოიტრიალონ. ამიტომ მე ცენტრი უნდა დავსვა აქ მაშინ, უბრალოდ უფრო ვიწვალებდი. ცენტრს დავსვავდი. ყოთ და მე რე ამის გარშემო, ანუ ამას მოვნიშნავ არ ერთულს ავარჩემ, ერთსუთეთ. ამ rotate-ს, ხო? მე რე დავაწებოდი, რომ ამის ცენტრი ამის გარშემო, თვითონ წრის ცენტრში კი არ იყოს, აი გარეთ იყოს და მე რე დავატრიალებდი. მაგრამ ძალიან ზუსტი შეიძლება არ გამომივიდეს კი არა და უნდა ზუსტად პარამეტრები თუ უყურო რომ სისტემ კონდეს და ამ შემთხვევაში იყოს ესე, იმიტომ რომ მე ხა გაჩვენებ როგორ შემილია შეგვიძლია გავაერთიანოთ ისე რომ ეს იყოს ერთი ობიექტი. მოვნიშნავთ მთლიანად ამას და აი გასავლით ახლა Pathfinder-ს Windows-ში ავარჩევ კიდე ახალ პანჯერას, რომელსაც ქვია Pathfinder. აქაც ძალიან ბევრი ვარიანტი არის. ეს არის ობიექტების გაერთიანება, ერთიდან მეორეს შემოჭრა, მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ მინდა რომ ეს ობიექტები გავაერთიანო. ამისთვის ვაწვევი ერთისუთით აქ რომელი გამომადგება ახლა იყოს ეს კი პირველივე unites დავაჭიროთ. ეს ფორმა არ გამგივიდა? unites არ დააჭირე ალბათ. გაქვს ყველაფერი მონიშნული. ყველაფერი გაქვს მონიშნული? და ატო რატო აი ეს მოკიდე და ძიანად მონიშნე ყველა. ხო, მას ერთიანად შევე არნიშნავს. ხა. და ოკეი. ეს. საზოგადოებრივი არის ხო? ეს უკეთ
А, ещё надо делать с парамцы стать. Ладно. Слушай, ჩავწერე, როთეიჩი ჩავწერე 20 გრადუსი და ცენტრი გადავიდი. კი, ცენტრი მიშია. ხო, ცენტრი აი დიდი წრის მიმართი. ვიდეო როგორც მიშია. და ამ წრეს როგორც შეგვიძლია. ანუ აი ეს თქვენ ის ის დაჭერე თავი ამ სტაბილობის და შეიძლება ამის აი ესეც დავხადე ეს ვერ ჩავაშალე ამ დროს და აა ალში უმოთ ეს პენტი აა ხო ესე ახდება აი პენტი ეს პენტი და სვარი ის კიდე სხვა ობიექტი გამოდის აა შეიძლება ხო მაგრამ მას ვიღა და გვაჩნდეს ეს ამასთან კავშირში მეც არა ეს უნდა ეხა United რო გვაქვს, ხო? ეხა ჩვენ გვინდა რომ შიგნითაც ის თეთრი წრე ვერ გაიგო? შიგნითაც კიდე მინდა რომ აი სხვა წრეები დავხატო, ხო? მოდით ამასაც opacity დავუკლოთ, რომ დავინახოთ მაგის ქვეშ რა ხდება. აი ეს opacity დავუკლოთ. თქვათ 50-ზე. რომ უბრალოდ ნახოთ ამის ქვეშ კიდე სხვა ხარ. რაღაც წრეები რო გვაქვს. როგორ გამოიყურება და ავარჩიოთ ისე ველიფსი. და ცენტრიდან ისევ დავხატოთ კიდე ერთი წრე. ძალიან ზუსტად ვერ დავხატავ. და ამიტომ ესეც L-line-ით უნდა გავასწორო. ჩავასხათ ამაში თეთრი ფერი და მოვნიშნოთ ისევ ყველა ობიექტი. და გავცენტროთ L-line-ით. ეს იგი ეს არის ვერტიკალური გაცენტრა და მე რე ჰორიზონტალურიც. რომ აი ესეთი ყველა ობიექტი იყოს ესე ცენტრში. რარი? L-line-ში ისე რომ მომნიშნავთ, უნდა დავაჭიროთ აი ამ შუაში, ნახავთ ხო ეს კუბიკებია და შუაში ხაზი ნიშნავს, რომ ცენტრავს ვერტიკალურად. კუბიკები და ვერტიკალური ჰორიზონტალური ხაზი, ეს კი ჰორიზონტალურად ცენტრავს. ხო? და ახლა მე მინდა რომ ამ გამოსახულებაში ეს თეთრი ამოვჭრა. ამისთვის ახლა გეტყვით დავარჩევ რომელი უნდა აქა ინოითარა ინტერსექტარა აი ესო მოვნიშნავ ამ ყველა ობიექტს და დავაწვევი მეცადე merge-ს დავაჭიროთ და გახდება ეს ერთი ობიექტი ეხა ეს ტრანსფერენსი წაეშალა, ამიტომ ისევ დავკლავ ტრანსფერენსი, იმიტომ რომ
მე ეს ორი ობიექტი გავაერთიანე, ერთს ტრანსფერენსი დაკლებული ქონდა, მეორეს არა და ამიტომ ორივეს მოუმატა ახლა. დავუკლოთ, ისე რომ კიდე გამოჩნდეს ეს სუქვედა წრე და კიდე ერთი ელიფსი დავხატოთ, ხო? ისევ Alt-ით და Shift-ით შუიდან და გავაკეთოთ ესეც შავი, ხო? ეს ობიექტით. მე დავხატე ზუსტად ცენტრიდან, მაგრამ თქვენ თუ ისე ვერ დახატეთ ძალიან ზუსტად და გასწორება გინდათ, ისე სულ ყველაფერს მონიშნავთ, L-line-ში შეხვალთ და გაცენტრავთ ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად, ხო? ტრანსპერენსი ისე მონიშნოთ და მოუმატოთ. აი, ჩემთან გამოვიდა ასეთი თვალი. მე ხა ის შლაპა წაშლილი მაქვს, თორე ისიც რომ დაგვეხატა, ნახავ, ანუ ვისაცა აქვს დახატული, ხო? შეუულია ის ქვედა ლეიერი გათიშოს და ნახოს თვითონ როგორი პლაკატი გამოუვიდა, ხო? გადახატული, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია, ანუ ეს აქ ძალიან კარგი სავარჯიშო არის, რომ აკეთოთ, რომ მოძებნოთ სხვადასხვა გრაფიკული გამოსახულებები და დახატოთ მაქსიმალური სიზუსტით ზემოდან და მაგ დროს ძალიან კარგად ისწავლით ფორმების შექმნა. ხო, ნუ თავარია პრინციპი გასაგები არის, ხო? ამის. მერჯი გაუკეთეთ. ერთ ობიექტად გადავქვენით. ასევე მე შემეძლო მაგალითად აი შლაპა დამეხატა არაფენტულით. ესეც ანუ ასე ვთქვათ, გემოვნების თუ მის ამბავია, მე როგორ გირჩევნია, რით გირჩევნია ხატვა. არამედ რამოდენიმე ობიექტის გადაკვეთით შემეძლო და დამეხატა. მოდით ეს თვალი ან წაშალეთ, ან გვერდზე გადაიტანეთ, ხო, მონიშნეთ მთლიანად ობიექტი და ესე მოკიდეთ და გადაათრიეთ გვერდით. და ის შლაპა ფენტულით რაც გვაქვს დახატული წაშალეთ. და მოდით ახლა გავაკეთოთ იმ ხელსაწყოებით, რომლებიც უკვე ვისწავლეთ. ავიღოთ ერთი ელიფსი და ჯერ მოვხატოთ ქვედა ხაზი. ისე ეს ასე შემთხვევაში მეჯიკ ტულით შემოვხატოთ. აა, როგორც იმაში ხდება, არა, მეჯიკ ტული ამ შემთხვევაში სხვანაირად მუშაობს აქ. ანუ ეგ არის როგორც ფოტოშოპში. არა, ახლა ჩვენ გვინდა რომ გრაფიკული გამოსახულებები გავაკეთოთ. ანუ ეს ვექტორული გამოსახულება გინდა რომ გავაკეთოთ. მოდით ელიფსით და მომრგვალებული მართკუთხედებით დავხატოთ ეს შლაპა. ავიღოთ ისე ერთი ელიფსი, დავაჭიროთ ერთ კუთხეში და მოვხატოთ ჯერ ქვედა ნაწილი შლაპის. აი, ერთი მოხატვით არ გამომივიდა, ამიტომ მე ჯერ დავხატე, ხო? ჩასხმა უნდა გამოურთო, რომ დავინახო და ხდება, ხო, ქვევით. და კონტური შემიძლია ჩაურთო. და ახლა უბრალოდ ქვედა ხაზი რო გამოგვივიდეს მაქსიმალურად მიახლოებული, აი სადამდეც მომრგვალებულია. აი ესე გავაკეთე, ესე იგი ერთი ობიექტი. ეხლა ანუ მე მინდა რომ თვითონ აი ეს აქაც ესეთი ჩაღამავებულია. ამიტომ მოვკიდებ ამ ელიფსს და შეხედეთ რომ Alt-ს რო დავაწვევი, ანუ შავი ის არის მაქ მომნიშნული. Alt-ს რო დავაწვევი, ნახეთ თვითონ ის არს უხჩდება მეორე ისა. ეს ნიშნავს, რომ მე შემიძლია რაღაცა ეს ობიექტი დავაკოპირო. და უბრალოდ თუ მოვკიდებ და გადავათრევ, ნახეთ მეორე ელიფსი გამოდის. მაგრამ მე მინდა რომ ზუსტად ავწიო, ზუსტად მაგის თავზე რომ გამოვიდეს. ამიტომ გვახსოვს რომ Shift-ი ყველგან არის რაღაცის დაფიქსირება, ხო? Alt-Shift-ით და დაჭერით. მოიცადეთ ისე მონიშნული მაქვს Alt-ი და Shift-ით გადავათრევ მე ამ და თან დავაკოპირებ. თან დავაკოპირებ და თან აი ზუსტად ვერტიკალურად ავწევ. ეს რაღაცა რითი? თავიდან გააკეთე. ა წრე? რატო აი ნახე თავიდან გაჩვენებ წრე როგორ დავხატე? შემიძლია აქედან დახატო ცენტრიდან თუ გირჩევნია. Alt-ით Alt-ს დააწვევი და ცენტრიდან ნახე აი ესე შეგვიძლია ესე რომ ვხატო, აი.
მარტივად. აი ცენტრი, შლაპის ცენტრში მიდი, ქვედა. ხო. კარა ალბათ მე მოსულში არ ჩანს. აა, ვიახ. შეგიძლია მე ანუ ეს შავი ისრით მე და რედაქტირო ისე როგორც გინდა. ეხა მონიშნავ, ესე იგი ალტით და გადაათრევ ხო შიფტით. ეს შიფტით. რო შეგიძლია უბრალოდ ალტით და ზემოთ აწიო, უბრალოდ შიფტი არის მაგისთვის, რომ ზუსტად მაგის თავზე აწიო. მე მინდა რომ ესე ორი ობიექტი მქონდეს, რომ ეს ფორმა ამაში ამოუჭრა. აა, ესე იგი. მონიშნეთ ეხა ეს ორივე ფორმა. Pathfinder-ში შედით და რა არის? Ground აწია ზემოთ. აა, იმიტომ რომ Alt-ს არ დააჭირე. აა, Alt-ი და Shift-ი. Alt-ი და Shift-ი. Alt-ი ყოველ შემთხვევაში დააკოპირო და Shift-ი რომ ზუსტად ზემოთ აწიო. და ეხა ნახავ რომელი გვაწყობს, ხო. და დავაჭიროთ ამ შემთხვევაში minus front რო არის აი united-ის გვერდით. ორი კვადრატი არის. ეს მეც ყოველთვის ვემახსოვ ხოლმე რომელი რომელიც ცნობილ ბოლკნა ცადოთ და ორობით მონიშნავ და ნახავთ რომელი ვარიანტი გაწყობთ. ამის მოჭრა შეგვიძლია უფრო მარტივად საშლელითაც სხვათა შორის და მაშინ აქვე ბარემ ამასაც გასწავლეთ. რო საშლელ არა საშლელით არაბოდიში მინუს ფრონტი გავაკეთე. აა ხო, მინუს ფრონტი გავაკეთე. კაი იყოს ახლა მინუს ფრონტი და მე რატო? ერთი გადადებული მეორეზე და არ გამოვიდა? ხო, ადიო ერთად. და სხვანაირად გავა აი შეგვილია მაშინ დააბრუნეთ და ეს ორი წრე სადაც გაქვთ. აი ამ თულებიდან არჩიეთ, აი ამ თულს ქვია shape builder tool. ნახეთ, ორი წრე არის გადაკვეთილი. მაგითაც შეგიძლიათ ესეთი მარტივი მოჭრები გააკეთოთ. აი ეს რო გაქვთ მონიშნული და ორი ობიექტი. რო გადადიხარ, ნახეთ, გიტოვებს, ეთყობა სხვა, შეიძლება ერთი მეორეზე სხვანაირად გადადებული, ანუ არ ვიცი, იმ შემთხვევაში ბა სხვა მოჭრა უნდა არჩიო. ნახავ მე. მაგას, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა რომ მოვასწროთ, აი ეს მოჭრა გავაკეთოთ. ნახეთ, აი ეს შეგიძლია ამოჭრა სხვა სხვა ფორმები. ან უბრალოდ მარტო ქვედა მინდა რომ დავტოვო. ეგ რომელი არის? Shape builder tool. ეხა ხო გაქვთ თქვენ ორი ორი წრე, ხო? არა, ეს წრე ჩამოჭერებით ისე shape ანუ ნახევარ წრე არავის არა გაქვთ ესე? აი ეს რომელიც სადაც მოჭრა. ხო. ეგ ფორმა გაქვს. უბრალოდ მე ნახე რომ არსებობს ესეთი shape builder tool, რომელიც შემიძლია ესე დავაჭირო, ჩამოუყვე და რაც არ მჭირდება, იმას მომინიშნავს და წავშლი უბრალოდ. უი, ამ შემთხვევაში ძალიან წამიშალა, იმიტომ რომ ზედმეტი მომშალე. მოცანე. რა. სამ დააკეთებთ ეს. ცოტეთ. ორივე შემიძლია. და არა ეს ამაში თვითონაც არ გამომივიდა ესე. მაშინ ისევ ტრიმით კი არა და მინუს ფრონტით ჯობია რომ გავაკეთო. მინუს ფრონტით გამომივიდა მე ეს სამის ამოჭრა. სულ სხვა რამე? აა, გასაგებია და ობიექტების სისამ. ანუ ესეთი ქვედა ის გამოგვივიდა, ხო? ყველას. ნუ ეს მომრგვალება დაგროდოთ გიგათო?
ეს მომრგვალებები შეგვიძლია მე თქვა აი ამით გავაკეთოთ ფენთულით, რაც უკვე ვიცით, ხო? აი ამას დავუმატებთ თქვა ორ წერტილს. კი, ეს უფრო გზერიგზა, უბრალოდ ეს არის ალტერნატიული გზა და მინდა რომ იცოდეთ, რომ თქვა შეგიძლიათ რომ ესეც გააკეთოთ. სხვა ფიგურაზე გააჩნია, ხო, იმიტომ რომ აქ შემილია თქვა, ხო, აი ეს თქვა მერე ესენი უფრო მიუახლოვო, თქვა ეს ფორმა. და ასე შემდეგ, ხა ამის დახვა არ მაინტერესებს, მაგრამ აი ეს ბოლო ის ცილინდრიც გავუკეთოთ, ხო? ხო, მინუსები ან თუ გავაკეთე წერტილები, რომლებიც არ მჭირდებოდა, დავუმატე პლუსით ის წერტილები, რომელიც მჭირდებოდა. ხა მეორე მხარეს აღარ გავაკეთე, უბრალოდ აი ეს ცილინდრიც მინდა გავაკეთო, ხო? აი ამ მარკუთხედით, რომელიც ვისწავლეთ, ხო, დღეს. rounded rectangle, ხო? Alt-ით შეგვიძლია ეს ცენტრიდან დავხატოთ. და აი როგორც გასწავლეთ, ისრებით შეგვიძლია მომრგვალება დაუკლოთ. მე იმდა მომრგვალე რომ დამემსგავსა იმას, რა ქვია, წრეს. აი სადღაც ესეთი, ხო? ფოს ერთი წერტილის მონიშნავენია. ოღონდ ამ დანჯანო წერტილში მოძაზობა ის ისე. მაინც ამ არ ფიზიკაკეთება შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება ყველა ფიზიკაკეთება შეიძლება. კი, მაგრამ ზოგჯერ არის ვთქვათ რაღაცეები, რაც ბრთული უფრო მარტივი ამითი და ამიტომ ამით აკეთებ. ხო, ამ შემთხვევაში შეიძლება ის გირჩევნია ფენთულით, მაგრამ ზოგს ფენთული უნდა უჭირს რა ურჩევნია რა თქვა რაღაცები. ну თან უფრო მარტივი რაღაცები რაც არის. გარდა ამისა თქვა გაქვს დაუშვათ აი ხა უცებ გაჩვენებ თქვა რაღაცა ვაზა არის, ხო? ვაზა შემილე ერთი მხარე დავხატო, მე რე გამოვაკოპირო მეორე მიუწებო, ხო? ან თქვა აი წრეწირებით და იმ თელიფსებით დავხატო და მე რე ეს უბრალოდ ხერხი არის, თორემ მე თქვენ გეცნობათ რომ ეს ვარიანტიც გაგვდა, ეს ვარიანტიც და ამით მასწავლეთ. კარგი, პრინციპში მე რაც მინდოდა თქვენთვის დღეს ამეხსნა, მე მგონი ყველაფერი მოვასწარით. კი, შემდეგზე გავივლით უკვე აი ფერის ჩასხმას, ტექსტურას და მოგცემთან დავალებას, ხო? Google რარი ერთი რაუნდით, ხო? რატოღაც ერთი რაუნდი მეც ვერ გავასწორე, რატოღაც shift-ით ხდება და რვაწები არაკეთებს და არა, მე როგორია მომრგვალების, ხო? კი, შეიძლება, ხო, და რატოღაც ნახავ მაგას და მოგწერ, უბრალოდ აი ამ წრეს რომ კიდებ ხელს, მაგ დროს შეგიძლია 4-ვე კუთხე შეცვალო. ან მხოლოდ ერთი და არც კომანდით აკეთებს, არც ალტით. არა, კი, მე მინდოდა ხელით შემეცვალა და. ერთი გვერდის შეცვლა შეიძლება, თქვა მე 4-ვე კუთხე კი არ მინდა, თქვა მინდა რომ ორი ქვედა კუთხე იყოს სწორი და ერთი არა. ანუ ამითაც შემილია, მაგრამ იქიდან შემილია რომ გავაკეთო და. აი, ეხა გააკეთა. ხო და არ წეღან არაკეთებდა. აა მე ის იქნა მოვნიშნო ერთი ისა, ერთი წუთით. აი გეტყვი ხო. ესე იგი აი მაგ ხო ეს მომრგვალება. ხო?
მოვნიშნა მხოლოდ ერთ მხარეს, რომელიც მინდა რომ გავასწორო და დავაწვევი და ჩამოვწევ აი ხო, ესა წერტილის მონიშნით, თეთრი ისრით. ხო, მაქვს მონიშნული ესეი ობიექტი. მარტო ეს ობიექტი. თეთრი ისრით მონიშნა აი იმ ხარეს, რომელიც მინდა რომ ანუ ხო. ხო, და ეს წერტილი რომელიც გამოშთება, იმას მოვკიდებ და ჩამოვათრევ. მე რა ვთქვა, ეს წერტილიც მინდა, ამასაც ზე მოვკიდებ და ანუ როგორ არის ის თუ 4-ვე წერტილი გააქტიურებულია, ხო? აი მონიშნულმა 4-ვე ჩანს. მაშინ 4-ვეზე მოქმედებს ეს. და თუ მარტო ერთი მაგ გააქტიურებული, ხო? მარტო ერთი მოქმედებს. კარგი, მე მაშინ Google Classroom-ში დაგამატებთ, ხო, სუყალას, რომელიც ყოველს მეილი ქარის და გამგიგზავნეთ დავალებას. მაგრამ ამის გარდა თქვენ თვითონს თუ გეკნება დრო, კარგი იქნება, რომ თვითონ თქვა, ნუ აი რა დავუშვათ საყვარელი მუსიკალური ჯგუფის ალბომის ყდა ამოძებნოთ და შემოიტანოთ და შემოხატოთ. ან თქვა პლაკატი, ან კინოს პლაკატი, ან რაღაცა რაც გაგიხარდება, თქო, რაც მეც გააკეთებ. მე უბრალოდ კონკრეტულ დავალებას გამგიგზავნით, სადაც იქნება, თქო, ის ხელსაწყოები შეგიძლიათ გამოიყენოთ, რაც უკვე რაც აქ ვისწავლეთ, თქო, იმითი მაინტერესებს როგორ გააკეთებ და რა ფორმატში გააკეთებ? ილუსტრატორში რასაც გააკეთეთ, ისე ილუსტრატორში ატურდავთ. სეივეზით დეფოლტში. ხო, კი, ჩაოლებრივად შეინახავთ და ილუსტრატორს ატურდავთ. აი თითავდება, ხო, ეგ? აი თითავდება, კი. კი, სხვადასხვა ეს კარგი რამ მეთქი, იმიტომ რომ სურათი, რო ისა თვითონ ექსპორტი გააკეთე როგორც ისა. მირჩევნია, არა, ილუსტრატორში გააკეთო. ოღონდ რას თქვი ხო სურათზე, აი ეს კარგი რამ მეთქი ახლა. სურათი ილუსტრატორში შეგილია, თქვა, ლინკით მიავა, ანუ რას ნიშნავს? გაქვს ილუსტრატორის ფაილი, მაგრამ იმ სურათს თუ ცალკე არ შეინახავ, მე სურათს ვერ დავინახავ, იმას რედაქტირებას ვერ გავუკეთებ, შეიძლება ვერ დავბეჭდო, ბეჭდვის დროს არ გამოჩნდეს. ამიტომ თვითონ ეს სურათი, ასე ვთქვათ, უნდა ჩააკერო, ესე ვეძახით ჟარგონით, ფაილში ან embedded link. ეხა გაჩვენეთ როგორ ხდება ეს. აი ამ შემთხვევაში მაგალითად აი სურათი რა თქვა, place-ით ხო შემოვიტანეთ, ხო? მაგრამ თვითონ დედანი, ანუ ასე ვთქვათ, ორიგინალი დევს desktop-ზე. მაგრამ მე შენ თუ გამოგიგზავნი, ხო, შემიძლია ამ ფაილშივე ჩავაკერო. ეს თვითონ ამ ფაილს ცოტა დაამძიმებს, მაგრამ ჩვენ არ გვექნება ხა ისეთი დიდი ფაილები, რომ ძალიან მოხვედოს ამაზე. ამისთვის აი ნახეთ, აქ არის ლინკი. Windows-ში რო შეხვალთ, აი links მიჩვენებს. ხედავთ ამ link-ში ჩანს, რომ ეს სურათი აქ ზის, ოღონდ თვითონ ამის დედანი არის სადღაც სხვაგან ამ კომპიუტერში. მე შემიძლია აქ შევიდე და embed images მოვნიშნო. და ნახეთ, აი აქ პატარა ესეთი იკონკა გაჩნდება, რაც ნიშნავს, რომ უკვე ეს სურათი არის ამ ფაილში ჩაკერებული და უკვე შემიძლია მარტო ეს ერთი ფაილი გავაგზავნო და ეს სურათი შიგნითვე იქნება. მე შემიძლია მე აქედან ეს სურათი Photoshop-შიც გავხსნა, თქვა თუ რედაქტირება მჭირდა, მაგრამ ორიგინალი ამაში დევს და ესე გააკეთეთ, ხო, ეს სურათებიც ამაში ჩააკეთეთ და ისე გამოიგზავნოთ. კი არ დაატვირთავთ Google Classroom-ში. Google Classroom-ს მაშინ არ აგიხსნით, ხო, რა ხან მიიღებთ ისიც. ეს ვიდეო აქვს, მაშინ Places დროს არ ვიცი, ახლა ნახავთ, მე ძირთადად ამ ჩაკერებას არ ვაკეთებ ხოლმე. მაგრამ ახლა ნახავთ.
აი არის ლინკი, მართალია, შემიძლია ჩაურთო ლინკი, ესე იგი ეს ლინკს მიაბავს. ან ლინკს თუ გამოურთავ, ალბათ ჩააგერებს, ახლა ვნახოთ. კი, ახლა embedded არის. ანუ ახლა აი ახლა ნახოთ აბა რა სამბობ place-ით და თქვა ეს ამის მერე არაფერი აღარ გამომიჩინა, მაგრამ შემიძლია ესე იგი ლინკი გამოურთო. ხო, ანუ ვერსიიდან ვერსიამდე ეგეთი პატარა დეტალები იცვლება. მეც ანუ ამ ჩაკერებას არ ვაკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ ფაილს ამზადებს და მეც არ ვიცი. აა, შეიძლება. ეს ცისი შეთო რომ თქვენ რო ფაილს გამიგზავნით, მე ის სურათი დავინახო. ამიტომ თქვენ ჩასვით ესე, ლინკი გამოურთეთ. სურათს რო იპოვით, რომ მონიშნავთ ლინკი გამოურთეთ და place-ით ჩასვით და მიხვდებით, რომ აი აქ ესეთ მარჯვენა მხარეს ეგეთი კონკას თუ დასოს, ესე იგი ლინკი გარეშე ანუ ფაილი აქ ჩაკერებული ამ ფაილში. მაგრამ ლინკი ჩაურთავთ თქვენს დაინახოთ. პირიქით. ლინკ, ანუ ხო იცი ლინკი რასაც ნიშნავს რა? ხო. ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ფაილია და ცალკე ბმულია. ხო. ხო, და ესე გაქვს ჩამაგრებული. შენ კომპიუტერს ხედავს, possible on this way. შენ კომპიუტერს ის ესე რომ შეშო როგორც და შეიძლება. ხო. არის ის არის, რომ არ ჩართო პირიქით. არ ჩართო. ხო. არა, ისე ლოგიკურია მესმის შე რასაც ამ ანუ ჩართვა ნიშნავს, რომ ჩართულია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩართვა ნიშნავს, რომ ლინკია და გამორთვას ნიშნავს, რომ უკვე ჩაბმულია შიგნით ფაილშივე. იგივეა, რაც შეგვიძლია მე არსებულ შემონიშნო და embedded გავუკეთო, კი? კარგით, ეს არის, მაშინ სასიამოვნო იყო ჩემთვის.